თავდაცვის სამინისტროს შინაგან საქმეთა სამინისტროს კადრებით ივსებას სამხედროებს უფროსებად პოლიციელებს და ციხის უფროსებს უნიშნავენ. გახმაურებული დაპატიმრებები ცნობილი სოსო თოფურიძე კუდიდან გაერთიანებული შტაბის უფროსის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პოსტზე გადაიყვანეს. თავდაცვის სამინისტროში სოსო თოფურიძეს უკვე დახვდა მისი ყოფილი შეფი, ასევე პოლიციელი დათა ახალაია, ამჯერად სამხედრო უწყების მინისტრის მოადგილის პოსტზე. მინისტრის მოადგილე გახდა სიტყვა კომფორტის მოყვარული სეფერთელაძეც, რომელიც შაშკინის კადრი ჯერ კიდევ სასჯელ აღსრულების დეპარტამენტიდან არის. ჯარი თუ პოლიციის დანამატი, რისთვის ამზადებენ საქართველოს შეარაღებულ ძალებს. პოლიციური ხაზი თავდაცვის სამინისტროში ასეთი შეფასებები მკვლევარებსა და მიმომხილველებში მას შემდეგ გაჩნდა, რაც მინისტრმა შაშკინმა თავდაცვის სამინისტროში დეპარტამენტების უფროსები და მოადგილეები წარადგინა. ხელისუფლება აგრძელებს შეარაღებულ ძალებს და თავის პოლიტიკური წმეხის განხორციელებას და მის გამტკიცებას. ახალი გადაწყვეტილებებით უკვე შეიცვალა თავდაცვის სამინისტროს აქამდე არსებული სტრუქტურა. მინისტრის პირველ მოადგილედ დაინიშნა აკაკი სეფერთელაძე, რომელიც მანამდე სასჯელ აღსრულების და შემდეგ განათლების მინისტრის მოადგილის თანამდებობას იკავებდა. მინისტრის მოადგილე დათა ახალაია იქნება, რომელიც მანამდე კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. მინისტრის მოადგილედ იმუშავებს ასევე მაია ციფრაშვილი, რომელიც შაშკინის სასჯელ აღსრულების სისტემიდან მოხვდება. დავით ნარდაიაკი იქნება ერთადერთი მოადგილე, რომელიც თავდაცვის სამინისტროში 2002 წლიდან სხვადასხვა პოზიციებზე მუშაობდა. ცვლილებები სამხედრო სტრუქტურასაც ეხება. გაერთიანებული შტაბის ადმინისტრაციის ხელმძღვანელად დაინიშნა იოსებ თოფურიძე, რომელიც მოსახლეობას ცნობილი დაკავებებით ახსოვს. ეს მტკიცე ხელი და მკაცრი პოზიციები, რაც უნდა განეხორციელებინა რეფორმებით ბაჩო ახალაიას პრეზიდენტის დავალებით, სავარაუდოდ გაგრძელდება უფრო მეტად მკაცრად თავდაცვის სამინისტროში, რამდენადაც ისეთი ოდიზური ფიგურები დღეს, როგორებიც არიან დათა ახალაია და სოსო თოფურიძე, უკვე მართავენ როგორც თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო ოფისს, ასევე გაერთიანებულ შტაბს. ცვლილებები შეეხო მსხვილ დეპარტამენტებსაც, შეიცვალნენ საზოგადოებრივ საქმეთა, ფინანსთა, თავდაცვისა და პოლიტიკის დაგეგმვისა და შესყიდვების დეპარტამენტების ხელმძღვანელები. გადარიგის ოფიცრებს მიაჩნიათ, რომ საკადრო გადაადგილებები ჩარიცხვის როლს აგრძელებს. ეს ორივე სამინისტრო ეხლა არის, ასე ვთქვათ, ერთი ხელის ქვეშ, ერთი მართვის ქვეშ. საკადრო და სტრუქტურულ ცვლილებაში განსაკუთრებულს ვერაფერს ხედავს საპარლამენტო უმრავლესობა. ამას ჰქვია მერიტოკრატიული ხელისუფლება. ეს იმას ნიშნავს, რომ ხელისუფლებაში არიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც აქვს ზოგადი ცოდნა და იციან მართველობის სისტემა. თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ბაჩო ახალაიამ ხელმძღვანელობის 3 წლის განმავლობაში უწყებას სამხედრო-სამრეწველო კომპლექსში შემავალი საწარმოების დაუქვემდებარა, თუმცა ახალმა მინისტრმა შაშკინმა სტრუქტურა საინფორმაციო ტექნოლოგიების დეპარტამენტი დაუმატა, რომელსაც გიორგი გულუა ხელმძღვანელებს. ჩვენი სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცხვიტავა იმყოფება ჩემთან ერთად სტუდიაში. თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე ცვლილებებზე სწორედ სტუდიაში განვაგრძობთ საუბარს. გიორგი, როგორ ფიქრობ, რატომ აღარ სჭირდება ხელისუფლებას პროფესიონალი სამხედროები და რას ნიშნავს თავდაცვაში მაღალჩინოსანი პოლიციელების დანიშნა? საკმაოდ სამწუხარო ტენდენცია გამოიკვეთა ბოლო წლების მანძილზე. მოგეხსენებათ, რომ ბოლო 20 წლის მანძილზე უკვე მე-11 თავდაცვის მინისტრი არის შეცვლილი, მხოლოდ 2003 წლის შემდეგ კი დიმიტრი შაშკინი უკვე მე-6 თავდაცვის მინისტრად მოგვივლინა თავდაცვის უწყებაში. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ყოველი ახალი მინისტრის დანიშნვას თან მოხვდება საკუთარი კადრების მოყვანა თავდაცვის უწყებაში. რაც იმას ნიშნავს, რომ წინა მინისტრობის პერიოდში იქ დასაქმებული და მომუშავე სამხედროები თუ სამოქალაქო პირები შესაბამისად გადადიან სხვა უწყებაში. ანუ მთელი სისტემა აღმოჩნდა, რომ არის ცარიელი და ცარიელი სისტემები იცვლება სწორედ პერსონალური კადრებით. ამ შემთხვევაში ახალაიას კადრებით ჩანაცვლება მოხდა შაშკინის კადრებით, მანამდე ეს იყო კეზერაშვილის კადრები, მანამდე უქრუაშვილის და ასე შემდეგ. ეს არის უწყვეტი რგოლი. ამ წუთებში უკვე სამხედროებზე, პროფესიონალ სამხედროებზე. რა თქმა უნდა, ის, რომ იოსებ თოფურიძე დაინიშნა გაერთიანებული შტაბის ადმინისტრაციის ხელმძღვანელად, აბსოლუტური სიახლე იყო ყველა მკვლევარისთვის და ყველა მიმომხილველისთვის. ასეთი საკადრო ცვლილება აქამდე არ განხორციელებულა. ანუ უშიშროებიდან და პოლიციის ასეთი სტრუქტურებიდან თავდაცვის სამინისტროში ნაკლებად ხდებოდა კადრების მიზიდვა. გიორგი, იმ პროცესებიდან, რაც ამჟამად მიმდინარეობს ამ ძალოვან უწყებებში, შეიძლება თუ არა რაიმე წინასწარი დასკვნების გაკეთება, მაგალითად ის, რომ ხელისუფლებას აქვს რაღაც თუნდაც სადამსჯელო გეგმა, რომელშიც თავდაცვის სამინისტროს ჩართვაც სურს? მე არ ვიქნებოდი შეფასებაში ასეთი მკვეთრი, თუმცა ყველასთვის არის ცხადი ერთი რამ, რომ თავდაცვის სამინისტროს
სამინისტროში არის საკმაოდ დიდი თანხები ჩადებული პირველ რიგში შეერთებული შტატებისგან. დაახლოებით 300 მილიონ დოლარზე მეტი არის ბოლო წლებში ჩადებული სწორედ ქართული შეიარაღებული ძალების ჩამოყალიბებაში. ხოლო წვრთნისა და აღჭურვის პროგრამა დაჯდა 64 მილიონი. ამას დამატებული ვერტფრენების მომზადების პროგრამა, ვერტფრენების შეძენა და კიდევ დამატებითი ქვედანაყოფების მომზადება ემატება ამ ყველაფერს. კოსოვოსთვის მომზადება, ბალკანეთის ოპერაციისთვის, ერაყისთვის მომზადება და ახლა უკვე ISAF-ის ოპერაციისთვის ჩვენი სამხედროების წვრთნა და აღჭურვა მიმდინარეობს. ანუ იმის თქმა, რომ რაღაცა მკვეთრად მოხდება, ჯერჯერობით ამის თქმა ნაადრევია, თუმცა სისტემა არის სწორედ და სწორედ შეერთებული შტატების მიერ ჩამოყალიბებული, რასაც ექმნება საფრთხე, რეალური საფრთხე. იმიტომ რომ კადრების გადინება ხდება ავტომატურად, ეს კადრები არა მარტო სამოქალაქო კადრები არიან, არამედ უკვე სამხედრო მოსამსახურეებიც. რეაგირება ჯერჯერობით არის, ბაჩუ ახალაი ეს დანიშნულ შემთხვევაში იყო ასეთი რეაგირება. Ну, თინა კეიდინაოს ჰქონდა ეს რეაგირება, იყო ვიკლიქსის გახსოვთ ყველას მიმოწერები, თუმცა შაშკინთან დაკავშირებით ჯერჯერობით ასეთი მკვეთრი შეფასებები არ არის. დაველოდოთ მოვლენებს, ნახოთ იქნება თუ არა მოვლენები სწორედ ამ რეჟიმში განვითარებული. დიდი მადლობა, გიორგი ცხვიტავა, ჩვენი სამხედრო მიმოხილველი საუბრობდა თავდაცვის უწყებაში მიმდინარე საკადრო გადაადგილებებზე.